ფილმშტობისა კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი იონეს ზოსიმეს უნიკალური ხელნაწერი საქართველოში დაბრუნებისთვის ბიძინა ივანიშვილს მადლობას უხდის. გავრცელებულ წერილში ილია მეორე აღნიშნავს, რომ პალიმფსესტი ქართული საეკლესიო ლიტერატურის ისტორიისთვის უაღრესად ფასეულია. მილიონ გირვანქა სტერლინგად უძველესი ხელნაწერი ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საპატიო თავმჯდომარემ ლონდონის კრისტის აუქციონზე გუშინ შეიძინა. უნიკალური წიგნი საჩუქრად ეროვნულ მუზეუმს გადაეცემა. დიდი სიხარული მოგვანიჭა ცნობა იმის შესახებ, რომ დღეს კრისტის აუქციონზე ქართული მხარის მიერ შეძენილი იქნა პალიმფსესტი, რომელიც მოიცავს ერთ მხრივ მე-5-7 საუკუნის არამეულ ენაზე გადაწერილ მასალას, არსებითად ბიბლიურ და ასკეტურ ფრაგმენტებს, რასაც წმინდა წერილის ტექსტის ისტორიის შესწავლის თვალსაზრისით დიდი მნიშვნელობა აქვს, ხოლო მეორე მხრივ სინას მთაზე მოღვაწე უდიდესი ლიტურგისტის იოანე ზოსიმეს მიერ 969 წელს გადაწერილ ლიტურგიულ ტექსტებს, რომლებიც ქართული საეკლესიო ლიტერატურის ისტორიისთვის უაღრესად ფასეულია. განსაკუთრებულ მადლობას უხდით ბატონ ბიძინა ივანიშვილს, რომელმაც არაერთ საქვეყნო საქმესთან ერთად ჩვენი კულტურული საგანძური ამ უმნიშვნელოვანესი ხელნაწერითაც გაამდიდრა. ღმერთმა დალოცოს მისი ეს უდიდესი საქველმოქმედო ღვაწლი ჩვენი წმინდა ეკლესიისა და სამშობლოს სასიკეთოდ. ამავე თემაზე სოციალურ ქსელში წერ საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე სუამრავ მამულიშვილურ საქმეთა შორის, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ქველმოქმედებათა ნუსხაშია. ივანე ზოსიმეს ხელნაწერი სამშობლოში გადმობრძანება ერთ-ერთი ფასდაუდებელი აქტია, აღნიშნავს შალვა პაპუაშვილი და აცხადებს, რომ ეს ჩვენი ქვეყნისა და მისი მომავლისთვის უძვირფასესი საჩუქარია. ყველას გილოცავთ ჩვენი ქვეყნისთვის უაღრესად საამაყო და ღირსეულ მონაპოვარს, წერს პარლამენტის თავმჯდომარე. აღდგენის კონფერენციაში მონაწილე სახელმწიფოების ლიდერთა პატივსაცემად გამართული გალა მიღები დასრულდა ფორუმის პირველი დღე ბერლინში. გერმანიის პრეზიდენტის სახელით მოწყობილ ღონისძიებას საქართველოს პრემიერ-მინისტრი დელეგაციის წევრებთან ერთად დაესწრო. მანამდე ირაკლი გობახიძე სიტყვით გამოვიდა მრგვალი მაგიდის ფორმატში გამართულ პანელურ დისკუსიაზე, რომელსაც ოლაფ შოლცი და ვლადიმერ ზელენსკი უძღვებოდნენ. საქართველოს პრემიერმა უკრაინაში რუსეთის შეჭრიდან დღემდე საქართველოს მიერ გადადგმულ ნაბიჯებსა და ომში მყოფი ქვეყნის მხარდაჭერაზე გაამახვილა ყურადღება. ქართულმა დელეგაციამ ირაკლი გობახიძის მონაწილეობა ფორუმში უკრაინელი ხალხისადმი საქართველოს მტკიცე და თანმიმდევრული მხარდაჭერის მორიგ დასტურად შეაფასა. ამ წუთებში პარლამენტში რამდენიმე კომიტეტის გაერთიანებული სხდომა იწყება, რომელზეც სუსის გასული წლის ანგარიში უნდა წარადგინონ. რაზე კეთდება აქცენტი დოკუმენტში და როგორია დეპუტატთა შეფასებები? სალომე უერთაშვილი გვეტყვის უფრო მეტს, ის პირდაპირ ეთერშია, გისმენთ სალომე. საკანონმდებლო ორგანოში ამ წუთებში იწყება იურიდიულ საკითხთა თავდაცვისა და უშიშროების ადამიანის უფლებათა კომიტეტების გაერთიანებული სხდომა, სადაც დეპუტატები სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის 2023 წლის ანგარიშს მოისმენენ. დღეს ამ ანგარიშს კომიტეტზე წარადგენს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველი მოადგილე და ცნობილია, რომ 53 გვერდიან დოკუმენტში რამდენიმე მიმართულებით არის ყურადღება გამახულებული, მათ შორის ოკუპაციის საკითხზე ყურადღება გამახულებული, ანტიტერორისტული კონტრდაზვერვისა და კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მიმართულებებზეა მთავარი აქცენტი დასმული. დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ 2023 წლის განმავლობაში რუსეთის ანექსის პოლიტიკა გრძელდებოდა, გარდა ამისა ყურადღება გამახულებული არის თამაზ გინტურისა და ვიტალი კარბაიას საკითხსაც და ასევე დოკუმენტში წერია, რომ 8 მოქალაქე საერთო ჯამში იმყოფება უკანონო პატიმრობაში. რაც შეეხება კონტრტერორისტულ მიმართულებას, დოკუმენტში წერია, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოში კონტრტერორისტული მიმართულება დადებითადაც შეაფასა. რაც შეეხება უშუალოდ კომიტეტის სხდომას, როგორც უკვე გითხარით, გაერთიანებული კომიტეტების სხდომა სულ რამდენიმე წუთში დაიწყება. პირველი ეტაპი ანგარიშის წარდგენა იქნება ღია, ხოლო შემდგომ უკვე დეპუტატების კითხვები და პასუხები იქნება დახურული. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის მოადგილე წარმოგვიდგა ანგარიშს 2023 წლის განხორციელებული აქტივობების შესახებ, რომელიც განახორციელა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა
წარმოდგენილი იქნება დეტალურად ამ სამსახურის მიერ დარგობრივ მისი მიმართულებების მიხედვით განხორციელებული ღონისძიებები, რომელიც 2023 წელს იქნა განხორციელებული, მათ შორის კონტრაზერვითი მიმართულებით ჩატარებული ღონისძიებები, კონტერორისტული მიმართულებებით, ჰიბრიდული საფრთხეების და გამოწვევები, რაც იყო ქვეყანაში, რეგიონში არსებული ვითარება. ჩვენს მიერ დასმული იქნება შესაბამისად კითხვები და ვფიქრობ, რომ საინტერესო ჩაივლის აღნიშნული ანგარიში. გაერთიანებული კომიტეტების ხდომა საკანონმდებლო ორგანოში სულ რამდენიმე წუთში დაიწყება და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პირველი მოადგილე გასული წლის ანგარიშ დეპუტატებს წარუდგეს. მადლობა სალომე, სალომე უერთაშვილი იყო. უკმაყოფილო დარჩა სტუდენტთა ნაწილი სალომე ზურაბიშვილთან გუშინდელი შეხვედრით. შედეგად მათ ღონისძიება მის დასრულებამდე პროტესტის ნიშნად დატოვეს. ახალგაზრდების თქმით, არ მიეცათ პრეზიდენტისთვის კრიტიკული შეკითხვის დასმის საშუალება და თვლიან, რომ მხოლოდ წინასწარ განსაზღვრულმა სტუდენტებმა შეძლეს დისკუსიაში მონაწილეობა. ახალგაზრდებთან შეხვედრა სალომე ზურაბიშვილის ინიციატივით გუშინ დღის ბოლოს გაიმართა. სამწუხაროდ კითხვის დასმის საშუალება არ მომეცა. მე მგონი დადგმული ფორმატით იყო, თუ რა მოხდა არ ვიცი, როგორი დემოკრატია ისიც არ ვიცი. ჩრდილოეთ კორეაში მეგონა თავიპირადად, ამის გამო დავტოვე პროტესტის ნიშნად შეხვედრა. რაც შეეხება ჩემ კითხვას, მინდა ქალბატონ პრეზიდენტს უთხრა, თუ საქართველოს დემოკრატიას ძირს უთხრეს მოქმედი კანონ პროექტი, რატო არ ოქმნის ეს საფრთხე საფრანგეთის დემოკრატიას, რომლის მოქალაქეც სალომე ზურაბიშვილი ნამდვილად არც. მოხდა აბსოლუტ სამარცხინო ფაქტი. ჩვენ ქონდა განცდა, რომ ქალბატონი პრეზიდენტი აპირებდა ახალგაზრდებთან შეხვედრას და ყველას მიეცემოდა თანაბრად, მათ შორის კრიტიკული კითხვების დასმის შესაძლებლობა, თუმცა სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ წინასწარ იყო დაგეგმილი ყველა მონაწილე მხარე. კითხვებიც იყო განსაზღვრული. დავრეგისტრირდი პრეზიდენტთან შეხვედრაზე, კითხვა-პასუხის რეჟიმზე და საშუალება არ მოგვეცა საერთოდ რომ კითხვა დაგვესვა. მივედი, მინდა დაკითხოს დასმა და მითხრეს რომ აი რომ მორჩებიან ბავშვები, შემდეგ დაგასმევინებ. ერთადერთი რადიკალური აზრი ვინც გამოხატა სტუდენტმა შეძახილებით და ბულინგით, ესე რომ ვთქვათ, გაისტუმრეს უკან. Ну სამარცხინო იყო ეს ყველაფერი. ამავე ღონისძიებაზე პრეზიდენტის მიერ შეწყალებული ლაზარე გრიგორიადისი ერთ-ერთ სტუდენტს სიტყვიერად დაუპირისპირდა. მისი პროტესტი გიორგი თედორაძის მიერ სალომე ზურაბიშვილისადმი დასმულმა კრიტიკულმა შეკითხვამ გამოიწვია. მანამდე ლაზარე გრიგორიადისმა პრეზიდენტს შეწყალებისთვის მადლობა გადაუხადა. ლაზარესთან არაფერი პრობლემა არ მაქვს. მე მოვედი შეკითხვისთვის, მზაობა გამოვთქვი დიალოგისთვის. ერთი წუთი მე შეკითხვა დავსვი. თქვენ ეხა დემაგოგიაში გადაგრით ეს ყველაფერი. ძალიან ცუდია, როცა თქვენი საამაყო გრიგორიადისი ამბობს, რომ გამსახურდია სიტყვები არის არასწორი. ამერიკის პრეზიდენტის სპეციალურ მრჩეველს შეშმო პირთა საერთაშორისო უფლებების საკითხებში შეხვდა რატიონ თამიშვილი. მხარებმა თანამშრომლობის გაძლიერების მიზნით ორმხრივი ვიზიტების შესაძლებლობის აუცილებლობაზე ისაუბრა. შეხვედრა გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის მონაწილე სახელმწიფოთა მე-17 ასამბლეის ფარგლებში გაიმართა. დღეს ამბების ნახვა ვრცლად ჩვენს ვებგვერდზე შეგიძლიათ. რუსთავი 2 წერტილი G, მე კი ამით 10-მდე გემშვიდობებით.